როგორ უნდა გაშუქდეს ძალადობრივი ექსტრემიზმი და ტერორიზმის საკითხები. თემაზე დღეს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმსჯელეს. შეხვედრას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის თავმჯდომარე მართავდა. ღონისძიებაზე ნათია კუპრაშვილმა მედიის წარმომადგენლებთან მსგავს საკითხებზე მუშაობის სპეციფიკა განეხილა. ჟურნალისტებს შესაბამისის შინაარსის სახელმძღვანელოებიც გადაეცათ. დისკუსიაში სხვადასხვა მიმართულების აკადემიური სფეროს წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. Ჩვენი მიზანია რომ როგორც პრაქტიკო ჟურნალისტებს ისე მომავალ მედიით დაინტერესებულ ადამიანებს რომელსაც უნდათ რომ მედიაში იმუშაონ მივაწოდოთ წინსწრებით სახელმძღვანელოები რომელიც მათ უფრო მეტ უნარ შეძლებს შესცენს ძალადობრივი ექსტრემიზმის და ტერორიზმის გაშუქების კუთხით მაგალითად ჩვენ ვნახეთ რომ არის სერიოზული პრობლემები მაგალითად მუსლიმური ისლამური თემის გაშუქების დროს როცა სუნიტებს შიიტებს ან ვაჰაბიტებს შორის განსხვავებს ვერ ხედავს ხალხი არ იცის მიდგომა არ იცის როდის გამოიყენოს ლაივი ეს ეთიკური სტანდარტებით მიუდგეს საკითხის გაშუქებას, როცა ძალიან ისეთი კრიზისული მომენტები დგება.